20-ზე მეტი ქვეყნის შემდეგ მსოფლიო დონის ქორეოგრაფის რეზონანსულ უახლეს ნამუშევარს საქართველოშიც ნახავენ. ჩინეთის 21 წლიანი ისტორიის მქონე ცნობილი საბალეტო დასი თბილისში ჩამოდის. Beijing Dance ვილიცაოს ვიზუალურ პოეზიად შეფასებულ დადგმას წარმოადგენს. აზიის ყველაზე გავლენიანი ქორეოგრაფი საქართველოს პირველად სტუმრობს. თანამედროვე წარმოდგენას, რომელშიც მოძრაობებს ხატვის, მოცეკვავეებს კი ფუნჯის ფუნქცია აქვთ, ქართული აუდიტორია 17 ივნისს იხილავს. საოცარი პლასტიკა, უმაღლესი ტექნიკური ოსტატობა, მედიტაციური სილამაზე და თანამედროვე ქორეოგრაფიის გამბედავი ხედვა. ასე ახასიათებენ ჩინეთის ყველაზე ტიტულოვან თანამედროვე საბალეტო დასს Beijing Dance. კომპანია, რომელმაც მსოფლიოში თანამედროვე ჩინური ცეკვის რევოლუცია მოახდინა, მალე თბილისს ეწვევა. ქართველი მაყურებელი ლეგენდარული ქორეოგრაფის ვილიცაოს უახლეს ნამუშევარს სახელწოდებით უსასრულოს იხილავს და როგორც მსოფლიო პრესა ამ ნამუშევარზე წერს, ეს არ არის უბრალოდ ქორეოგრაფია. ეს არის ვიზუალური პოეზია, სადაც თითოეული მოძრაობა ნახატს, ხოლო ადამიანის სხეული ფუნჯს ჰგავს. დადგმა სამყაროს მუდმივ ცირკულაციასა და ადამიანის შინაგან ჰარმონიაზე მოგვითხრობს. ეს არის თეატრი, რომელსაც აქვს ესეთი აკრონიმი TDLX, ანუ მოძრაობა, რომელმაც შეძრა მთელი მსოფლიო. აი ესე შეიძლება ვითარგმნოთ ჩინურიდან. მათი ჩამოსვლა საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა. მე ვიტყოდი, რომ წლის მოვლენაა, იმიტომ რომ საოცარი დასია. უდიდესი ქორეოგრაფი, საერთოდ ეს კულტურა, რაღაცნაირად ახალი ევროპისა და აზიის მოძრაობის თეატრის სპექტაკლები ძალიან პოპულარულია და ძალიან ღრმაა. Beijing Dance პეკინში 2005 წელს დაფუძნებული კერძო პროფესიული თანამედროვე ცეკვის დასი და ქვეყნის პირველი ოფიციალური რეგისტრირებული დამოუკიდებელი თანამედროვე საცეკვაო კომპანიაა, რომელიც შექმნა თანამედროვე ჩინური ქორეოგრაფიის ერთ-ერთმა ფუძემდებელმა ვილიცაომ და ქორეოგრაფმა ლი ჰანჯუნმა. ბოლო 2000 წელია, რაც პეკინში დაარსა ეს დასი. სადაც მთლიანად ახალგაზრდა მსახიობები შეკრიბა ჩინეთის სხვადასხვა ქალაქიდან, მათ შორის ტაივანიდანაც, ამიტომაც ეს დასი ყველაზე მოქნილია ახალგაზრდაა დღეს. ჩვენ ბოლო 3 წლის განმავლობაში რეგულარულად ჩამოყვავს ჩინური დასები. ჩვენ ყავდა რამდენიმე ახალგაზრდა ჯგუფი, მაგრამ ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ესეთი გამოცდილი და ცნობილი დასი და რიცხობრივადაც დიდი დასი ჩამოყვავს საქართველოში. თანამედროვე ცეკვის საღამო თბილისში თეატრის საერთაშორისო ინსტიტუტის საქართველოს ეროვნული ცენტრის ორგანიზებით იმართება. ორგანიზაცია 90-მდე ქვეყანასთან თანამშრომლობს და იუნესკოს ეგიდით ყოველწლიურად სხვადასხვა ღონისძიებას ატარებს, რომელთა მიზანიც ქვეყანაში თანამედროვე ხელოვნების გაცნობა და პოპულარიზაციაა. ყოველ წელს ვატარებთ სხვადასხვა ღონისძიებას, მათ შორის არის თოჯინების თეატრის ფესტივალი, მათ შორის არის ანუ დუოდრამა, ორკაციანი მსახიობის მიერ წარმოდგენილი სპექტაკლების ფესტივალს, ეს არის აბრეშუმის გზის ქვეყნების მონაწილეობით, სხვადასხვა აღმოსავლური და ევროპული ქვეყნები იღებდნენ მონაწილეობას. ასევე ვაკეთებთ თოჯინების თეატრს და თეატრის სპექტაკლების ფესტივალს და ამჯერად მე-6-ზე უკვე ტარდება ცეკვის და მოძრაობის თეატრის ფესტივალი, რომელიც სხვადასხვა სცენებზე გაიმართება. შოუმდე ცოტა დრო რჩება. ჩინეთის თანამედროვე ცეკვის კომპანიას 17 ივნისს რუსთაველის ეროვნული თეატრის სცენა უმასპინძლებს.